ქალბატონო ნინა, რა იყო დიახ. თქვენი თავარი мотиваცია ამ თანამდებობის დაკავებისას? ჩემი მთავარი мотиваცია იყო, რა თქმა უნდა, მე უკვე ვისაუბრე და გითხარით, რომ მე ვიკავებდი ჰოსპიტალში თანამდებობას და იქიდან გამომდინარე, რა საჭიროებებსაც ვხედავდი, ამან მომცა ძალიან დიდი мотиваცია, რომ შემძლებოდა უფრო მეტად დავხმარებოდი ქალაქის როგორც მოსახლეობას, ასევე მედპერსონალს. კი ბატონო, როგორ შეაფასებთ ამჟამინდელ სამედიცინო მომსახურებას ჩვენს ქალაქში? ამჟამინდელ სამედიცინო მომსახურებას, რა თქმა უნდა, დადებითად შევაფასებდი, მაგრამ ვთვლი, რომ არის რეფორმები, ინოვაციური რეფორმები, რომლებიც უნდა დაინერგოს და აუცილებლად უნდა გატარდეს. შემიძლია, რომ უკვე განსაზღვრული მაქვს სამი ძირითადი პრიორიტეტი. შემიძლია, რომ ჩამოგითვალოთ, ეს არის საგანგებო ჯგუფების გაძლიერება, რაც გულისხმობს სწრაფი, ზუსტი და თანაბარ რეაგირებას ქალაქის ყველა უბანში, ასევე სამედიცინო დაწესებულებების მონიტორინგს, რომელიც მოიცავს ინვენტარის, მედიკამენტების, სტერილობის, დისციპლინისა და პროფესიული სტანდარტების მკაცრ, მაგრამ აუცილებელ კონტროლს, ასევე საზოგადოებრივი უსაფრთხოება და პრევენცია, რაც ამეთანხმებით, რომ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი არის, რაც გულისხმობს საფრთხეების დროულ იდენტიფიკაციას და კრიზისების სწორ მართვას. კი ბატონო. რა იყო იგივე მოთხოვნა რაიმე გაუმჯობესება გაფართოება ან ახალი პროექტების აღმოყენებისა და გადაუდებელ სამედიცინო დახმარებაში? კი ბატონო, გარდა იმისა, რაც ჩამოვთვალე, ასევე განსაკუთრებულ ყურადღებას მივაქცევ ლოს-სანტოსის ჰოსპიტალის თანამშრომლებს, რადგან მათთან ერთად გავლილმა წლებმა თვალნათლივ დამანახა, რომ ძლიერი სისტემა იწყება მოტივირებული და დაცული პერსონალით. ამიტომ დაგეგმილი მაქვს კვალიფიკაციის ამაღლების რეგულარული ტრენინგები, ახალი პროტოკოლები და რა თქმა უნდა თანამედროვე სტანდარტებით. ასევე მინდა გითხრათ, რომ ინვენტარისა და ტექნიკის განახლება არის დაგეგმილი, რათა ექიმებს და ექნებს ჰქონდეთ ის მუშაობისთვის აუცილებელი ინვენტარი და ტექნიკა, რაც უკვე ძალიან საჭიროა. ასევე პერსონალთან მაქვს უშუალო კომუნიკაცია, ყოველდღიური შეხვედრები, პრობლემების შეგროვება და ამ პრობლემებზე დროული რეაგირება და გადაწყვეტა და მინდა ასევე ვთქვა, რომ საპრემიო და мотиваციური სისტემაც აუცილებლად დაინერგება, რათა პროფესიონალიზმი და ხარისხი მუდმივად იყოს წახალისებული. კი ბატონო, ქალბატონო ნინა, როგორც ახსენეთ, თქვენი ყოფილებით ქალაქის მთავარ ჰოსპიტალში და იყავით ერთ-ერთი ექიმი. მოდით ესე შეკითხვას დაგისვათ, რა იყო ყველაზე გავრცელებული სირთულეები, რომელსაც ექიმები და პარამედიკოსები აწყდებიან თავის ყოველდღიურ მუშაობაში? პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ ყველაზე დიდი სირთულე, რასაც ვაწყდებოდით, ალბათ მაინც იყო, რომ არ ხდებოდა დროული მომართვიანობა ექიმებთან. დავით დაკათე. კი ბატონო. კიდე რა მკითხეს ემიცი? სახელმწიფო უწყებებთან თუ თანამშრომლობთ ხო რა, სხვა სახელმწიფო უწყებებთან? ხო, მაგაზე გამეცხო პასუხი. იმან ჩაყვირა და რა დამისვი აღარც მახსოვს. კაი, დავით დაკათე ის წელი მკითხო. მოიწუთი. ქალბატონო, დავით დაკათე. ქალბატონო ნინა, როგორც თქვით, თქვენი ყოფილობით ქალაქის მთავარ ჰოსპიტალში და იყავით ერთ-ერთი ექიმი. მაშინ ესეთ კითხვა მაქვს თქვენთან. რა იყო იმ დროისათვის ყველაზე გავრცელებული სირთულეები, რომლებსაც ექიმები და პარამედიკოსები აწყდებიან თავიანთ ყოველდღიურ მუშაობაში? ალბათ ყველაზე მეტი სირთულე შემიძლია ვთქვა იყო ის, რომ არ ხდებოდა დროული მომართვიანობა ექიმთან და დროული ჩაწერა. ასევე მინდა აღვნიშნო ისიც, რომ ტრენინგები ნაკლებად ტარდებოდა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო როგორც პერსონალისთვის, ისე პაციენტებისთვის, რასაც მე დარწმუნებით გეუბნებით, რომ აი ეს სირთულეები, რაცაც პირადად მე გადავაწყდი, სრულიად ახლო მომავალში იქნება საფუძვლიანად აღმოფხვრილი. კი ბატონო. კაი, დავით დაასტოპე. ნინა, ის ხო. წეგარო მითხარი რაღაც კითხვა.